ლალი? ლალი? კისერი დამეჭიმა, გეხვეწები, მოდი გამიხსენი რა. კისერი დამეჭიმა და მოდი გამიხსენი რა. კისერი დაგეჭიმა? ხო. სულ რა გეჭიმა შენ კისერი? რა გეჭიმა? დამეჭიმა. არა. ლაივში ხარ? არა, როგორ გამიხსნის, მაინტერესებს რომ ვისწავლო მე. ა როგორც გიხსნი ხოლმე, მაგას გულისხმობ? აი აქ მაგ მაგარი დაჭიმული ნო. მასაჟი გაგიკეთო გინდა? აუ, აი რა ისე გაგიკეთო, როგორც გიკეთებ ხოლმე? ხო რა, აი. კაი, დაიცადე. აუ, ძალიან მტკივა ჩემი. კაი, მზად ხარ? ნელა დაატრიალე რაღაც რა. კაი, დაიცა. ერთი. აუ, არ გატკინო, გაშიშებული გაქვს, არ გატკინო ესე. კაი, უცებ. ერთი, ორი და სამი. რა ხმა იყო ეგ? აუ, ჩემი. აი, იმედია. აუ, მე მგონი მომტეხე ისე. გადაცედი კისრის ხმა იყო. აუ, დაატრიალე თავიდან რა. რა დავატრიალე? ძალიან მტკივა ეხა მართლა რა. დაიცადე ნელა. აუ! ბიჭო, რა ერთს აკეთებ? რა გაცინებს? აუ, ჩემი. აუ! რა ერთს აკეთებ? აუ! რას აკეთებ, ბიჭო, დებილი ხარ? გაუშვი. ბიჭო. რა ჭირს? აუ, ჩემი. აი რა. რას აკეთებ და რატო იღებ? არ უშე დამპალო. გია! არ წუთს მოდი! ერთ-ერთმა სპონსორმა გამოგვიგზავნა წვენი და გვითხრა, რომ ეს დააგემოვნეთო და ვიდეო ჩაწერეთო რა. და ხალხსო უთხარითო, რომ კაი ვიდეო არისო რა, ანუ ვიდეო კი არა, უფრო სწორად კარგი წვენი. ეხა ჩავთავო და შენ გასინჯე და შენ უთხარი ხალხს, ვიდეო ჩაწერეთ რა? ხო. გამარჯობა მეგობრებო, დღეს ერთ-ერთმა ჩვენმა სპონსორმა გამოგვიგზავნა წვენი, სახელად ჯუსი, რომელიც არის 100%-ით ბოდიში, ნატურალური და დღეს ჩემი მეუღლე დააგემოვნებს და გაგიზიარებს, როგორი გემო აქვს. როგორც იცით, არის ძალიან გემრიელი, აქვს განთმულია ნამდვილად, ბევრი დაუჩინდია. მიდი, აქვს ფორთოხლის არომატი, გემო, ყველაფერი არის ძალიან გემრიელი. გიო, რას აკეთებ? რას აკეთებ? გიო, რას აკეთებ, ბიჭო? კამერა იძა სად? არა, კაი, თავიდან ვიწყებ, ორი წუთი და ხო მე უნდა გააპირობო. რა გვჭირს, თავიდან ვიწყებ. დღეს თქვენთან ერთად დავაგემოვნებთ, დააგემოვნებს ჩემი ქმარი და გვეტყვის თუ როგორი გემო აქვს. ფორთოხლის არომატით არის. ძალიან გემრიელია. ხო, გიო? მე უკვე გავსინჯე პირადად ერთი ბოთლი და არის უგემრიელესი. ჩემგან რეკომენდაცია. გიო, ახლა შენ რას იტყვი? ძალიან საგრძნობაა, მე ამას ვერ ვიტყვი. გიო, გვითხრე, სულ უნდა გავუპიაროთ, რა გვჭირს? საზიზრობა, როგორც მჟავი წარია რა არის. რა წარია? მე გავსინჯე უგემრიელესია. თავიდან ვწერ ახლა და არ ჩანხარ კამერაში. გამორთე კამერა მოვაშორე რა. არა, გიო, თავიდან ვიწყებთ, ეს ორჯერ უნდა დაიდოს ეს ვიდეო და მე რა მოვატყუო რა არის? არ ატყუებ, გიო, ნახე როგორი კარგი შეფუთვაა. დიდი ამბავია ხა თქვი რომ კარგი არის და всё. საზიზრობა, всё, თავიდან ვიწყებ და გინდა თუ არა, არ ვიტყვი, არა. ანუ უკვე მთელი ბოთლი გაცალე, გემრიელია, დალიე, всё, ვიწყებთ. გიო! არ მინდა რა ვეხოტები. всё, ეხა ვიწყებთ თავიდან და ჩაწეროთ, ხო? ნუ ცოტა მოსვი რა, ძალიან ცოტა და ნუ გაუსინჯავ ეხა ეგრე გემოს, კაი.. 1 2 3 ვიწყებთ. მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი ქმარი უკვე აგემოვნებს წვენს, რომელიც არის 100% ნატურალური და სპონსორმა გამოგვიგზავნა. უგემრიელესი არის. დიდი რეკომენდაცია ჩემგან ამ წვენს. დანარჩენს ჩემი მეუღლე გეტყვით, იმიტომ რომ მან ახლა თქვენ თვალწინ გასინჯა. აი უგემრიელესია ნამდვილად მართლა, ოც, აი სრულის გარეშე რა. ნუ ვისაც სიმჟავე და სიმწარე არ უყვარს, ის ვერ დააგემოვნებს ალბათ რა. ეს სხვა ყველაფერი შუშის ბოთლშია, ეს არის ალბათ რა ვიცი. ძალიან მაგარია, ნამდვილად მაგარი ის ქორთქლის წვენია რა. ჩვენ გვაქვს კიდევ 10 ამდენი და ჩემ მეუღლე დღეს დიდი სიამოვნებით დალევს და მეც ჩავუჯდებით ფილმზე. მე სხვათა შორის ბევრი გვაქვს და ვინც შეგვეხმიანება შეგვიძლია ვაჩუქოთ. რას აჩუქებ ფილმს? ვაჩუქოთ ხალხს, უგემრიელესი ქორთქლის წვენი. კარგი. შეგვეხმიანეთ. 10-ვეს გავაჩუქებთ, აი ერთს დავიტოვებთ ოჯახში და მიგვითქვამთ ამას უგემრიელესია და მინდა რომ ჩვენ გამომწერებს ჰქონდეს ჩვენგან გაჩუქალი. გვიყვარხართ მეგობრებო, უგემრიელესია, დიდი რეკომენდაცია ჩვენგან. სადღაც ალბათ 10-დან დავუწერდი 9-ს, ალბათ უგემრიელესია ნამდვილად რა. აბა გემშვიდობებით მეგობრებო. სადაც. აუ, შემძლებია ხო ხედავ? რა საზიზღობა? რა საზიზღობა გიგო? ვინ გამოაგზავნა? ნორმალ ვინ გამოაგზავნა და ერთი კომპანია არის. დამხვდა დღეს წერილთან ერთად გაჩვენებ. ჩელენჯი გვაქვს მე და გიოს, ვინც სწორ პასუხს ვერ გამოიცნობს, იმას ჩავახრჩობთ. პირველი კითხვა. რამდენი წლის ვიყავი, როდესაც მუშაობა დავიწყე? 12. რა 12? 12 წლის ბავშვი ვინ ამუშავებდა სადმე? 17-ის. ცხოვრებაში არასდროს რომელი სპორტის სახეობაზე არ მივლია? ჭიდაობა. მივლია. ცხოვრებაში რა ფერის კაბა არ ჩამიცვამს? ყავისფერი. ხო. კაი, ხო, მართლა? მოდი, ყავისფერი არ მცვია რა დროს. ეხლა მოდი. ალი. გისმენ. ყველაზე მეტად რა მინდა ამ წელს? ამ წელს გინდა რომ ბინა ვიყიდოთ. 125000 ფოლოვერი. ყველაზე მეტად რა მიყვარს საჭმელი? ოჯახური. შემწვარი კარტოფილი. გიო, კატლეტი. მართალია ოჯახური იყო. აჰა. იშველეთ ბიჭო რაღაც. და ამ ჩემპიონატში გამარჯვებულია ლალი. დაგვაფოლოვეთ მეც. გაიმარჯვა ლალი. ვაი, ვაი. ხალხი არ ხართ მიშველეთ ბიჭო. რა ვიცი, რა გითხრათ სხვანაირად. გიო, თუ რეკორდს მოხსნი, მაკდონალდსში მიტყავარ. მოხსენი ახლა. თუ ვერ მოხსნი, მაკდონალდსში მიტყავარ. აჰა, და მაკდონალდსში მიტყავარ. ერთიც და კიდე? კაი, თუ კიდე ვერ მოხსენი, ზევიდან ნაყინს დამიმატებ. გესმის? თუ კიდე ვერ მოხსნი რეკორდს, ზევიდან ნაყინს მიმატებ. მაკფლარს. M&M's-ით. არა, იმითი. ნესკვიკით. ეხლა მოხსნი ჩემ ჯინაზე მაინც და მაინც რეკორდს. მე დავარ. აჰა. ესაც დავაბარტყო. მაკდონალდსში მივდივართ. რა სამწუხაროა. შოქში. გიო, ფოტოს გიღებ და Facebook-ისთვის მინდა ცოტა გაიპრანჭე ლამაზად. Facebook-ისთვის მინდა. გაიღიმე? შენ რო იცი ხოლმე კარგად, კარგად გაიცინე. ეხა პროფილში დადექი? ძალიან კარგია. გვაზ, გამომხედე. Facebook-ისთვის ფოტოს ვიღებ. მიდი გიოსთან დადექი, ერთად გადაგიღოთ. დადექი უცებ, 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 უცებ. აუ, რა კაი ფოტოა. კი, კარგად მაჩვენეთ სიყვარული. რა კარგები ხართ. ხო, Facebook-ისთვის მინდა აბა ერთი აქედანაც. მოიცა? ერთი Instagram-ისთვისაც ცოტა კაი ფოტო გადავიღოთ და კი, ძალიან კარგი. ეხა ერთმანეთს გახედეთ აბა. ძალიან კარგი არის. მომწონს. всё. გიო მებლატავება და მეუბნება, რომ ამ ხუთ ჭიქასო მეო მანამდე დავლევო, სანამ შენ ამას დალევო. ანუ მოგიგებო. და შემეჯიბრეო. თვითონ ჩამოვიდა 50 ლარს, აგერ მე 40 გამაჩნია, მეტი არა მაქვს და ჩამოვედი და ვინცო მოიგებსო, ემას დარჩესო, ხო და ერთი ხელით უნდა დაილიოს, ერთი უკან ერთი დაილიოს. ერთი ხელი? და შეხება არ შეიძლება. ხო, ნუ შეხება არ შეიძლებაო და რა ვიცი. კაი, დავიწყოთ, მოდი. დავიწყოთ? ხო. სამი. ერთი ხელი უკან მქონდეს, ხო? სამი, ორი, ერთი. და სულ დავრიო. სამი, ორი, ერთი. აუ, დავმექცა შეიძლება. აი, არა, ხო. დავიწყოთ. წავიდა, კაი. სამი, ორი, ერთი. რა გააკეთე? აუ, გიო! რაღა აზრია რა? არ შეიძლება, ანუ ვერაფერს ვერ. შეხება არ შეიძლება, ხო გითხრა რა. და ეს რომ მე აქ ჩაგიგდო დალე? ნუ მაგ ექნა მაგამდე. აუ. ერთი წამით. აუ. ჩემი 40 ლარი, დადე აქ. ოპა. სულ წასვლის დროს რატო უნდება ესეთი რაღაცეები? ეხლა გავდიოდით. მე ვსწავლობ. შია და გონება მაქვს დახშული, არ შეიძლება ესე. ეგ რა ადვილი იქნებოდა ხა მართლა ხუთში გადავლები და მოგასწრებდი ხუთს რომ მინდა. სულ შე თავიდან ძალიან ბევრი ვიფიქრე, ამაზე დავთანხმებულიყავი თუ არა, მაგრამ რა ვიცი რომ დავფიქრდი, მარტივი იყო ამით დალე ვარ, მაგრამ. აუ ესენი ერთმანეთთან ახლოს რატო არ დამადებინე? ხო ვიძახდი ესე ახლოს იდოს, უფრო მალე ავიღებთ ხო? დამიდო შორ-შორ, შენ ჭიქა დაედო თურმე. აა გიო არის გასული მაღაზიაში, დარჩა ტელეფონი და გადმოვწერე აპლიკაცია. შემიძლია გავაზიარო მისი ეკრანი ტელევიზორში და ვნახო რას აკეთებს ჩემი ქმარი, რა აპლიკაციებში შევა, რას გააკეთებს. მოკლედ ეხლა გავთიშოთ და დაველოდოთ ჩემ ქმარს. მოხვედი პატარაო? რა მოიტანე? კარტოფილი და ყური. გიო, მგონი შატო გირეკავდა და გასული რო იყო. ნუ დავურეკო და მოღალტა. კარგი. ტიკტოკი გახსნა ეგრევე. ვაიმე. ანუ ამათ გვერდზე გადავიდა, ეხა ხედავთ? ვაიმე დებილი. ვაიმე შენ მოდი აქ უბრალოდ. გამოდი ახლა მაქედან. ვაიმე როგორ უნდა გცემო გიორგი, გამოდი მაქედან. გიო! პატარა, რას შვებოდი ამდენი ხანი? შატოს ველაპარაკებდი. მერე? შემორჩა ერთი ცოტა ხანი აივანზე რა ვიცი და ვსქროლე ცოტა ხანი რა. რა სქროლე პატარა? ტიკტოკი მარტო რას უნდა რა უნდა ვსქროლო? მათ ჩვენაბა რა სქროლავდი. რა სქროლე ბოლოს? აუ რაღაც ჩვენი საერთოდ. რეპს უყურებდი? ჭამის და რაღაც ვიდეო იყო, რაღაც იმის აქციის რაღაც ვიდეოები იყო. ჭამის? ხო. თუ ვიღაც დიდ ტრაკა გოგოების ფოტოებს უყურებდი, ვიდეოებს უფრო სწორად. რა სისულელეებს ვლაპარაკობ? რა სისულელეებს ვლაპარაკობ? ნახე, მიდი აბა რამე, რა ვიცი. გახსენი ტელეფონი. აი ხუმრობ ხა რაღაცეებს, სისულელეებს. აბა ტელევიზორს გახედე. ახლა ჯობს გაიქცე, ოღონდ მართლა. შენ დებილო. მოდი აქ, რას უყურებდი? მოდი აქ, მოდი. მოდი გავდივარ. სად გადიხარ? ძმაკაცებთან გავდივარ. ძმაკაცებთან მერე რამდენი ხნით გადიხარ? არ დაგავიწყდეს ჩვენ? ხელშეკრულება გვაქვს გასადები. ხელშეკრულება გიოს ძმაკაცებთან გასვლის შესახებ. ეს ცოტა დაგავიწყდა. თუ 10 წუთით გინდა გასვლა, სნიკერსი უნდა მომიტანო. 15 წუთით ტვიქსი, 20 წუთით გადიხარ ბაუნტი, 25 წუთით გასვლა გინდა ნებისმიერ სახის ვაფლი არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია ბევრი იყოს შიგნით. 30 წუთით გასვლა ჟელიბონი დაგიჯდება და 40 წუთი კიტკეტი. მაგრამ ძვირფასო აქციები მაქვს, კი, აქციები მაქვს. აი სნიკერსი და ტვიქსი შეგიძლია 30 წუთით წახვიდე თუ სნიკერსს და ტვიქსს მომიტან 25 წუთის ნაცვლად. Twix, Bounty და Waffles თუ მომიტან, 60 წუთის ნაცვლად 65 წუთით. მაგრამ გვაქვს ძალიან მაგარი აქცია. სნიკერსი, Twix-ი, Bounty, ორი ვაფლი, ორი ნებისმიერი სახის ჟელიბონი და ორი კიტკეტი 3 საათი და 25 წუთი. 3 საათი და 15 წუთის ნაცვლად. ბოლოში მოთავაზებას ავიღებ თუ ბოლოს აიღებ? იცოდე ზუსტად 3 საათს და 25 წუთზე აქ ხარ, ხელი ვერ მოაწერო ამას. მიდი, გრძელდები. მომიტანე. რა არის? ყველა. ერთი სნიკერსი. ერთი ტვიქსი. ერთი ბაუნტი. ორი ცალი ნებისმიერი სახის ვაფლი, რომელიც გაგიხარდება. აჰა, დრო შენი, კარგია. ორი ცალი ჟელიბონი. ჟელიბონი? ხო, ისე ამ აქციას ვერ გამოიყენებს. გაქვს? გაქვს. ორი ჟელიბონი და ორი კიტკეტი. აუცილებლად. აჰა, ძალიან კარგი. აქცია შედის ძალაში, მოაწერე ხელი თუ შეიძლება. თუ შეიძლება საზოგადოებას დაანახე, რომ ჩვენ ნამდვილად მოაწერე ხელი. კი ბატონო? მოვადასტურებ. ზუსტად 3 საათის და 25 წუთის გასვლის შემდეგ შენ სახლში უნდა იყო. კარგით. A few moments later. სად ხარ გიო? ზუსტად 3 საათი და 27 წუთი გავიდა. მოდიხარ კიბეებზე. ერთი წუთი რო გჭირდება აქ ამოსასვლელად და სამი წუთი იგვიანებ, ხვდები ალბათ. გატრიალდი ახლა მაღაზიაში და ამ სამი წუთის სანაცვლოდ რამე წამოვაყოლე. ბარნი. ეგრე მარტივად ვერ გამოძვრები. ბარნი, სამი წუთი ბარნი, დიახ. მიდი, გელოდები. კაი. ჩამოვდივარ რომ 10 ლუკმაში შევჭამ. მე ჩამოვდივარ ამას ლარს რომ მამას შევჭამ 9 ლუკმაში. 8-ში. 7-ში. 6-ში. შენ 6-ში მგონი მართლა შეჭამ მამას. კაი, მე შევჭამ 5.5 ლუკმაში. კი ბატონო. რა? კი ბატონო. გაჩერდი. აუ. იცი ეს? აჰა, რა გიო. აჰა. არ დაგეჩელენჯებინე და მერე დაგაჩელენჯებდი მე. რატო, 5.5? აუ, შანსი არაა. ეგ ორი ლუკმაა და აი, მე შევჭამ, ხა? აი, 6-ში და ჩემია ეს ფული. 6-ში ვჭამო? 6-ში მე შევჭამ და ჩემია ეს ფული. კაი, მიდი. ო, ეხა თუ დააცოტა. ამასაც შევჭამ უნდა რა. დავაი. ერთი. ორი. აუ, კაი, აღარ მინდა ხო? აიღე ფული. ამას ფული სამ ლუკმაში შეჭამ მორგოსიო. ანუ რა ხელა პირს აღებ, რანაირად ჭამ ეგრე? კაი რა. კაი, ნუ ყველა ხვდებით უკვე რომ წავაგე კაი, აიღე ეგ ფული და წადი. გიო, მოიცადი არ შეჭამო. აი ამ 200 ლარს ჩამოვდივარ, თუ შენ მაგას სამ ლუკმაში შეჭამ, მე ამ ფულს მოგცემ. თუ შენ მაგას სამ ლუკმაში ვერ შეჭამ, გამიორმაგებ აი ამ თანხას, ანუ და დავიმატებ, არა, ზევიდან დავიმატებ 200 ლარს რა და მე დამრჩება და პლუს ზევიდან მიყიდი ნაყინს მაგ ლარს. სამ ლუკმაში? ხო, სამ ლუკმაში. ანუ გამიორმაგო კი არა, 200 ლარი დამიმატე ზევიდან რა. შენ მომცემ 200 ლარს. გაწვავს? მედი ამოიღე 200 ლარი და დამედე აქ. მიდი, დავაი, მომე. ჰა? სამ ლუკმაში ამბობ? სამი კი. გაჩვენე. მიდი. დროზე გიყურებ. სამ ლუკმაში ოთხი მაინც. სამაღია. არა, სამი იყოს. თუ არ შეჭამ, ნაყინს მიყიდი. და ეს 200 ლარიც მე დამრჩება შენი. ვაიმე. ბიჭო, რა იყო? წისქვილი ხარ? რო კითხოს კაცმა ოთხი ლუკმა გინდოდა და. აი ორი უნდა მეთქვა რა. მანქანას არასდროს არ ვაგებ მე ამაში. ორი უნდა მეთქვა რა დებილი ვარ. აა, ეგ უკვე სამი იყო. აა. ო. კაი, დაიბრუნე შენი 200 ლარი უკან. კაცური ლოგიკა ნაწილი 2. ჯიგრები ხართ, ვიდეო დაალაიქეთ. უთხარი, არ დაალაიქოთ, გთხოვთ. კაი. ჩამაღრჩოვ. დავიწყოთ კითხვა პირველი. რა მოხდება თუკი სახლში გადადებული 100 ლარიანი გაქრება? აა, ძებნას დავიწყებთ. მართალია. ისევ ვაზისუბნის მარშრუტკას გავაყოლებთ მშობლებთან და დაუტოვებ იქ. გიო. კითხვა ნომერი 2. რა დაჯდა შენი დეითი პირველი? რომელი პირველი დეითი? მთელ სამეზობლოსთან ერთად რო წამიყვანე და ლაფშა მაჭამე? ეგ იყო? მერე მე გადავიხადე ეგ 30 ლარი. სულ 40 ლარი მქონდა მესაცოდავში. ამას რატო ვაჭამე? წავსულიყავი, ლუდი დამელია ბიჭებთან ერთად არ ჯობდა. კაროჩე, თავიდანვე შევცდი რა. შენ ვიდეო დაალაიქე. ფართ სამი რომ მოვხოტოთ გიჟი და გამოგვიწერე. ცუდი ყოფილა ხალხო ჩახშობა. კითხვა ნომერი 3. რა ჯდება შენი შენახვა ლალი? აა, თვეში? შილაკი 50 ლარი საშუალოდ, დიოდი 70 ლარი დაახლოებით, თმას თუ გავიკეთებ, რავი 30 ლარი. მაგაში მამოწმებ ახლა ფასებში? არაფერი, უბრალოდ მართალი ხარ. ამდენი ჯდება ცოლის შენახვა. ასე რომ სანამ ცოლი არ მოგიყვანიათ, დაფიქრდით, არ მოგიყვანოთ. ხალხო მიშველეთ. ქმარი მახრჩობს. ფართ სამი, 6000 ლაიქზე. და გამოგვიწერეთ. არ დაალაიქოთ ხალხო გთხოვთ. დაალაიქე რომ ვაჯობოთ ქალებს. კაცური სოლიდარობა მინდა. გიო! მოდი! გიო, გეხვეწები. всё, მოდი ნახე. წეღან ხო შენ ოთხ ლუყმაში შეჭამე და მთელი 250 ლარი წამართვი. აი всё, კამერა ჩართული მაქვს, არ ვთიშავ. ეხა რა მოიქ. ეხა ჩამოვდივარ 100 ლარს კიდე. თუ ორ ლუკმაში შეჭამ რომელიმე ნებისმიერ პიცას, 100 ლარი გრჩება. მოცელი მტკივა რაღაც ძალიან გიო. კაი, მიდი წავიდა. 1 2 3. წავიდა, მოცელი. აუ, მტკივა მოცელი. ამ მწხვენია? რა მწხვენია? ჭამ. რა მწხვენია? წადი შენი ტუალეტში მართლა რა. ბიჭო, მუცელი ამტკივნდა უბრალოდ, რა იყო? ამოვჭრი ამ კადრებს. რა მიყურებ მე ზღვის წინ? რა იყო, ცხოვრებაში არ გიქნია? წამ, წამ. მე აუ, კაი, არა უშავს, თავიდან და всё, მოდიში რა. წავიდა. ერთი უკვე ჩაკბიჩა. ორ ლუკმაში ძალიან რთულია. ვაიმე მუცელი. უფ. აი, მამადიანა. გადიხარ ნენა. ბიჭო, მამადი ეთქო. მოდი! აი რა, ანუ რა იყო, ვერ გავიგე, ცხოვრებაში არ გიქნია? ამაწყროლე რა სუნი იყო ის სამჯერ გავაყურე მე მგონი. რა სუნი იყო? შედი ტუალეტში თუ გინდა რა. სუნი ვაფშე არ ყოფილა. თავს რატო იტანჯავ? კილოწები გამაგებინე. ბიჭო, სუნი ვაფშე არ ყოფილა. ეჭე მტკივა ხოლმე და ხან მუზლას აბრალებ ხან შედი ტუალეტში რა. მე გამნაუზა ხარ ჩემი. ბიჭო, აი სუნი არ იყო გეხვეწა. ვითომ ის ლეიბი ტრაჭულნე, თურმე შენი ხმაა ჩემი. გეფცემი არა. გეფცემი არა. პროსტა სუნის არ არ მინდა. არ მინდა სუნის არ იყო გეხვეწები მითხარი. რა ხმები? ო რა თუ მართლა შენი ტუალეტში თუ გინდა რა. შევალ ხო, მაცადე ვაიმე. თურმე იმ ლეიბს იქაც ვაგინები, თურმე ამის ხმები ყოფილა მთელი ღამე. თუ მართლა როგორ გააყურებს ჩემი. ანუ გოგოები არ შვებიან თუ რა?.